გურჯაანში საცურაო აუზი სრული დატვირთვით მუშაობს. აუზით სარგებლობა მსურველებს შაბათ-კვირის გარდა სამუშაო დღეებში. დილის 10-დან საღამოს 9 საათამდე შეუძლიათ. როგორც სპორტული გაერთიანების დირექტორი გელა დალაქიშვილი განმარტავს საცურაო აუზზე შესვლამდე. თითოეული ადამიანი ვალდებულია დაიცვას უსაფრთხოების ყველა ნორმა. მისი თქმით, პანდემიის მიუხედავად მომხმარებელი არ შემცირებულა და არც ფასები გასაგრილა. საცურაო კომპლექსი გაიხსნა. ანუ შესაბამისად ჩვენ ის მოთხოვნები და რეგულაციები, რაც კორონავირუსის საწინააღმდეგოდ იყო დაწესებული, ყველაფერი შესრულებული გვაქვს. ბარიერი, ხელსაბანი, პირბადეები, თერმოსკრინინგი, ყველა მომხმარებელი, ვინც სერვისს იღებს აუზში, ამ ყველაფერს გადის. მინდა გითხრათ, რომ კორონავირუსის ფონზე მსურველთა რაოდენობა არ შემცირებულა, სერვისიც იგივეა, ტარიფები არ შეცვლილა და მომხმარებელი და მსურველი, ვისაც უნდა ეს აუზის სერვისი მიიღოს, ეს ნაკადი ჩვეულებრივ იმ რაოდენობით დაახლოებით, რაც წინა წლებში იყო. წყლის ანალიზი კეთდება ყოველ დილას საღამო. შესაბამისად, მინდა ვთქვა, რომ წყალი გვაქვს საუკეთესო, მაგრამ დამატებით ანალიზს ვაკეთებთ უკვე. კორონავირუსთან მიმართებაში არის კიდე რაღაც დანატებით ანალიზები, რომელიც 10 დღეს შეგხვდება ამ რეგულაციასაც, შესაბამისად ვაკეთებთ ამ სტანდარტებთან შესაბამისობაში. აუზზე შემოსვლისას აუცილებლად უნდა დავიხურათ ქუდი წყლისთვის და გასახლებში ანუ უნდა გავისხათ ხელებზე და მე პირადად უნდა გვაკეთოს და აბონემენტს გავატარებ, ძალიან გვაუბნებიათ, მაგრამ მე პირადად